მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ პირუტყვის ჯანმრთელობასა და ვეტერინარიაში არსებულ პრობლემებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს უფროსი ლია ბექაური და ვეტერინარი შოთა ყურჯანიშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მას შემდეგ, რაც ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი სხვა ვალდებულებებთან ერთად, ავიღეთ ვალდებულება იმის შესახებაც, რომ ცხოველის ჯანმრთელობასთან არსებულ სტანდარტებს დაუახლოვებთ ევროპულს, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ცხოველური პროდუქტი ვერ გავა ევროპულ ბაზარზე იმის გამო, რომ ის ვერ დააკმაყოფილებს სურსათის უნებლობის თვალსაზრისით არსებულ პირობებს. თუმცა ვიდრე შეკითხვებს დაგისვამდეთ და საუბარს დავიწყებდეთ, ნახოთ ჩვენი ჟურნალისტის თამარ ფეიქრიშვილის მომზადებული სიუჟეტი ცხოველების ჯანმრთელობასთან არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით რეგიონში. აქ მე ვარა, ისეთი დრო იყო, გარეთ უშვებდით საქონელს. აუში საქონელი მოვრუნდა, გავიდა და აი მაღმართზე, პატარა ღმართი მაგიკ ვეღარავითა. მაღალი ტემპერატურა, წველადობის შემცირება, მადის დაქვეითება. ეს სიმპტომები ცხოველთა დაავადებას პიროპლაზმოს ახასიათებს. დაავადებით კილაძეების ოჯახს მეწველი ძრო ხამოუკდა. იმ პერიოდში სოფელ ჩორჩანში პიროპლაზმოზით კიდევ რამდენიმე სული საქონელი დაეცა. დაუშვილ არაფერ. დაასუსტა და შავი და დამხვდა გვდარი ბოსეში და პიროპლაზმოზის ვაქცინაცია, ისევე როგორც პირუტყვის სხვა არაერთი დაავადების პროფილაქტიკური აცრები, სახელმწიფო პროგრამით არ ფინანსდება. აუცრელი პირუტყვი კი ავადმყოფობას ვერ უმკლავდება. ყურადღება ახლა იმდენად არ არის, რაც საჭიროა. მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ. ყოველთვის, ყოველ ექვს თვეში, ყოველ სამ თვეში უნდა იყოს ის აცრები და აცრები უნდა ტარდებოდეს და ყველაფერს უნდა კეთებოდეს. შინაურ ცხოველებს უფასო ვაქცინაცია 5 დაავადებაზე უტარდებათ. ეს ის დაავადებებია, რომლებიც ცხოველებიდან ადამიანზე გადადის. ციმბირული წყლული, ანუ ჯილეხი, თურქული, ცოფი, ბრუცელოზი და ტუბერკულოზი. თუმცა დაავადებები, რომლებიც სახელმწიფო პროგრამაში არ შედის, არანაკლებ საშიშია. დაახლოებით 30 დაავადებაა იმის გარდა დარჩენილი, რომელიც საჭიროებს ყველა ვეტერინარული ღონისძიების გატარებას. ჯერ არ აქვს საკმარისი ვეტერინარული კვალიფიციური ვეტერინარი სპეციალისტები, რომლებიც გაუწევენ შესაბამის სამკურნალო პროფილაქტიკურ ვეტერინარულ მომსახურებას სოფლების და მიხედვით. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების მიხედვით ერთ-ერთი ვალდებულება, რომელიც საქართველოს ეკისრება, სურსათის უვნებლობაა. ეს კი პირდაპირ კავშირშია საქონლის ჯანმრთელობასთან. სპეციალისტები ფიქრობენ, რომ ამაზე ფერმერმა თავად უნდა იზრუნოს. სახელმწიფო არის, ასე ვთქვათ, ზედამხედველი. თორემ შიგნით რა ხდება, ის არის ფერმერია პასუხისმგებელი, იგივე თავის საქონლის ჯანმრთელობაზე. ყველაფერი ყველგან სახელმწიფო უბრალოდ ფიზიკურად ვერ აუვა. ადგილობრივებს აკისრებს პასუხისმგებლობას ვეტერინარი შოთა ყულჯანიშვილიც. ეს ვაქცინები იყიდება, არ არის ძვირი, საკმაოდ ნორმალური ფასია, არ არის ერთ სულზე და ორ სულზე გათვალისწინებული, არის 30-50 სულზე გათვალისწინებული, სადაც შეუძლია ფერმერს ჩვეულებრივად იყიდოს და ვაქცინაცია ჩაატაროს. სურსათის ეროვნული სააგენტოს სტატისტიკის მიხედვით სამცხე-ჯავახეთში 2012-2015 წლებში 316,346 ცხოველი აღწერეს. მათივე ცნობით 2012 წლიდან აცრები ჩატარდა ჯილეხსა და თურქულზე. 2014-დან კი ბრუცელოზისა და ყირიმ-კონგოს პრევენცია დაიწყო. როგორც მოვისმინეთ, 30-ზე მეტი დაავადება რჩება სახელმწიფო პროგრამის მიღმა. ფერმერები ფიქრობენ, რომ მათ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს, ვეტერინარებს კი მიაჩნიათ, რომ ფერმერმა თავად უნდა იზრუნოს საკუთარ ცხოველზე. თქვენით რომ დავიწყოთ, ქალბატონია, ვინ უნდა იზრუნოს პირუტყვზე? ჩვენ მუშაობაში ჩვენ ვეყრდნობით სახელმწიფო პროგრამას ცხოველთა ჯანმრთელობა და იდენტიფიკაცია რეგისტრაცია. ამ სახელმწიფო პროგრამაში შედიან დაავადებები, რომელიც არიან ზოონოზები, ანუ დაავადება, რომელიც არის საშიში და შეიძლება ადამიანი დაავადდეს ცხოველისგან. როგორც ჯილეხი, როგორც მოვისმინეთ, არა, ხუთი დაავადება, რომელიც დიახი, ეს არის ჯილეხი, ცოფი, ბრუცელიოზი და აგრეთვე ბოლო წლებში დაემატა კირიმ-კონგოს ჰემორაგიული ცხელება. აგრეთვე ჩვენ პროგრამაში შედის ასეთი დაავადება, რომელიც შეიძლება
ძალიან დიდი ზარალი მიაყენოს თვითონ ფერმერებს, შეიძლება მიიღოს დიდი ეპიზოდის ხასიათი და სახელმწიფოსთვის ამისთვის რომ ჩაატაროს ღონისძიება სალიკვიდაციო და იძულებითი ღონისძიება ძალიან დიდი თანხა დასჭირდებათ. ეს დაავადებები ჩვენ როგორც ვიცით ეს არის თურქული, ჩვენ ვმუშაობთ თურქულზე. კიდე არის წვრილფეხა პირუტყვის ჭირი, წვრილფეხა პირუტყვის ყვავილი, აგრეთვე წელს დაგვემატა ნოდულარული დერმატიტი, რომელიც ავადდება წვრილფეხა პირუტყვი. რადგან ჩვენი რეგიონი არის მოსაზღვრე, ხო, და უფრო სამცხე-ჯავახეთში უფრო მასშტაბური ვაქცინაციები ტარდება. როგორც თქვენ იცით, თურქულზე იცრება მთლიანი სულადობა წელიწადში ორჯერ, აგრეთვე ჩვენი რეგიონის სპეციფიკიდან გამომდინარე ჩვენთან გროვდება მიგრაციული ცხოველები საზაფხულო საძოვარზე და ხშირ შემთხვევაში ჩვენ კიდე ვმუშაობთ იმუნიზაციაზე ამ ცხოველების. აგრეთვე ჩვენ ვმუშაობთ წვრილფეხა პირუტყვის ჭირი, ხო, და ემატა წელს. იცრება მთლიანი სულადობა, წვრილფეხა პირუტყვის ყვავილი იცრება მთლიანი სულადობა, ნოდულარულ დერმატიტზე ჩვენ ვიმუშავოთ მარტო იმ დასახლებულ პუნქტში, რომელიც ესაზღვრება. ეს დასახლებული პუნქტი სხვა ქვეყანას, ანუ ეს არის მთლიანი ხაზი. სადანაც შეიძლება რომ გარკვეული დაავადება გადმოვიდეს რეგიონში. ანუ ეს რაიონები, ეს დასახლებული პუნქტი, რომელიც ესაზღვრება ან სომხეთს, ან თურქეთს. აგრეთვე რასაც შეეხება ზოონოზებს, ჯილეღზე მთლიანი სულადობა იცრება სამ რაიონში, ვინაიდან ჩვენ სამ რაიონში გვაქვს ძალიან ბევრი ნიადაგებრივი კერა, ეს ახალქალაქი, ნინოწმინდა და ასპინძა, იცრება წელიწადში ერთხელ, ოღონდ ჩვენ ვატარებთ რევაქცინაციას საშემოდგომოდ ახალგაზრდა ცხოველების. სოფი იცრება მთლიანი სულადობა, ხორცის მჭამელი ცხოველები, ძაღლები და კატები. რაცაც შეეხება კრიმ-კონგოს, კრიმ-კონგოზე ჩვენ გვაქვს ამორჩეული ეს სოფლები, ანუ ეს სადაც ადამიანი იყო დაავადებული ამ დაავადებით. კრიმ-კონგო ძალიან საშიში დაავადება. ასპინძაში დაფიქსირდა თუ არ მიშლება ჩვენთან რეგიონში გვქონდა ამისი შემთხვევა. კი, ასპინძა, აგრეთვე სამი სოფელი ახალციხეში და სამი სოფელი ბორჯომში. ჩვენ აკარიციდებთ, ვამუშავებთ ცხოველებს და აგრეთვე ინსექტო აკარიციდები ცხოველთა სადგომებს, იმიტომ რომ გადამტანი ამ დაავადების არის ტკიპა და ზუსტად ეს პრეპარატები ამისთვის არის, რომ ეს ტკიპა, ანუ არ უნდა იყოს არც ცხოველზე, როგორც ექტოპარაზიტი, არც ცხოველის სადგომში და ხშირ შემთხვევაში ჩვენ კიდე საძოვრებს წამლავთ. იმისთვის რომ გადამტანი არ იყოს. დავიცვათ ცხოველი. მადლობა ქალბატონელია, ბატონიშოთ, საკმაოდ ვრცელია ჩამონათვალი იმ მიმართულებების, რა მიმართულებითაც მუშაობს სახელმწიფო, თუმცა პრობლემები რომ გვაქვს ამ თვალსაზრისით რეგიონში, ეს ჩვენი სიუჟეტიდანაც გამოჩნდა, იმიტომ რომ არიან ფერმერები, რომლებსაც ეხოცებათ პირუტყვი, ეხოცებათ საქონელი. როგორ ფიქრობთ, უნდა გაიზარდოს თუ არა იმ პროგრამების რაოდენობა, რომლებიც უფრო მეტად იზრუნებენ და უფრო მეტ დაავადებას, ასე ვთქვათ, მიაქცევენ ყურადღებას? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გეტყვით მოწვევისთვის. მე ასე ვიტყვი, რომ გაფართოვდეს თქვათ სახელმწიფოს მიერ ჩატარებული ღონისძიებები, ეგ კიდე ერთი ძალიან დიდი ხარჯია. ანუ თანხობრივად ძალიან დიდ თანხებს ზიადის, რასაც ეხლა ამჟამად სახელმწიფო ფიზიკურად ვერ ახერხებს და არ არის ისეთი დაავადებები თქვათ ძალიან საშიში, რომ ფერმერმა ვერ შეძლოს იმ დაავადების თქვათ წინასწარ პრევენციის ჩატარება, ანუ პროფილაქტიკური ვაქცინაცია, თუ უბრალოდ პირუტყვის დამუშავება იქნება შიდა და გარე პარაზიტებზე. ხო, უბრალოდ ვაქცინაცია არის, აი სიუჟეტში იყო, რომ ვთქვი, რომ ვაქცინა ხელმისაწვდომია ნებისმიერი ფერმერისთვის. იქ სხვადასხვა დაავადებები არის, მკარი არის, პასტერელიოზი, ასევე არის პიროპლაზმოზეც, რაც ყველაზე დიდი პრობლემაა ახლა ჩვენს რეგიონში და არა მარტო რეგიონში, მთლიან საქართველოში ეს პრობლემა. არის მედიკამენტები, რომელიც შეიძლება რომ გაკეთდეს როგორც პროფილაქტიკური მიზნით, ისე სამკურნალო მიზნით. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ არ არის აუცილებელი მოკლედ გაზარდოს სახელმწიფო დაფინანსება მიმართულებით და აბსოლუტურად შესაძლებელია ის, რომ ფერმერმა თვითონ შეძლოს, მიხედოს თავის საკუთარ ცხოველს და
Тех, ай, Рогорц, Анвахсенет, Рукавширши, Тугиндаруши, Видит, Арцет, Схоквеканаш, Цармата, Гулквекнепши, Арт Ардеба, вакцинация, Ветехимис мир, Ист Ардеба, Пермерис мир, Раши Цари, Пермери, Вальдебули. Та турагаташи верерко ваткват, Пермери, Арсебус, Амагисот, Саконсультацию Самсахури, Рогорц, Саминистрос, Исек Эрдзо. Кане да тхшират мимартавен исини асет самсахурабс. Сакмаут тхширия мимартва, рогорц ай чемс мимарт, магалита чемтан иго арис чеми коллегеби ариан мушабобен да. Сама тхширия схваташоис мимартва, рогор гавакетот, ра чаватарот, ан ту шегилия тки ткуен титон гавукетет да стрелацеби. Сама тхширия схваташоис пермерис мимартва. Европастан ассоциирабис хелшекрулебис парклефи чуен валдебулебац гвакагебули имастан дакавширебит, ром превенциули гонисдебебис гатарებაზეც უნდა ვიზრუნოთ. Ам თვალსაზრისით რა საკეთებს? Сахамципо, цховелебис, жамтелобастан, дакавширебит калбаденоли. Ай, როგორც გითხარით, სახელმწიფო პროგრამით არის დაფინანსებული დაავადებები და აგრეთვე ჩვენ ვატარებთ იდენტიფიკაციას ცხოველების. Ანუ ჩვენ გვაქვს სანათანადო ბაზა, სადაც ანუ აუცილებლად ფიქსირდება, რომელმე პატრონეს, რომელ ფერმერს რა ცხოველები ყავს, საყური ნიშნებიც ფიქსირდება აუცილებლივ და ვაქცინაციის სტატუსიც ფიქსირდება. Тех, тунцам холод вакцинация да превенция арис ცხოველის ჯანმრთელობის განმსაზღვრელი, როგორც ვიცით, კვების რაციონსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორ უნდა კვებოს ფერმერმა პირუტყვი იმისთვის, რომ მისგან მიღებული პროდუქტი არ იყოს მავნებელი და სურსათის უნებლობის თვალსაზრისით არსებულ სტანდარტებს აკმაყოფილებდეს? Ну, პირველ რიგში, არამარტო რაციონი, არამედ სადგომსაც დიდი მნიშვნელობა აქვს, სადაც პირუტყვი არის დამბული. Იმის აერაცია უნდა ხდებოდეს. Сисуптаве унда икос дацули პირველ რიგში. Синатле унда кондес, про пирутқу икос жангтели შესაბამისად. Асеви ари მეორე ფაქტორი კვება. Дих. Рашиц, ано игулисхნება როგორც წვნიანი საკვები, ისე მშრალი საკვები. Წვნიან საკვებში შედის როგორც ჭარხალი, картоფილი თქვათ, ვაშლი შეიძლება იყოს, სილოსის ენერგი და ასე შემდეგ. Ბევრნაირია, ისე არის მშრალი თივა მაგალითად. Сапхулში მოთებული თივა, ну, რა თქმა უნდა, თავის დროზე, როგორც საჭიროა. Შესაბამისად, ის რაციონი დგება იმ პირუტყვის მიხედვით, რა წონისაა პირუტყვი, რა მდგომარეობაშია. Რამდენად იცავენ რეალურად ფერმერები ამ ყველაფერს? Თუ ამ მიმართულებით არც კი არიან, ასე ვთქვათ, ფოკუსირებულები. Ასე ვიტყვი, რომ აქამდე შეიძლება არისო დიდი მოთხოვნა მაგაზე, მაგრამ ან ბოლოხანებში უკვე ფერმერები ხშირად აქცევენ ყურადღებას. Არიან ბევრი უკვე ვიცი, ვინც აკეთებს სილოს, სენარს და შესაბამისად კვებავს თავის პირუტყვს. Დიახ. Მოკლედ, საქართველოსა და ევროკავშირის შორის არსებული სავაჭრო ტენდენციებში წერია, რომ სექტორის განვითარების სტიმულირებისთვის, დასაწყისთვის უნდა შეიქმნას ისეთი ინსტიტუტები, როგორიცაა საქონლის რეესტრი და ვეტერინარული სამსახურის განყოფილება. Ეს ინსტიტუტები რამდენად განვითარებული გვაქვს ან რაკეთდება მათ განსავითარებლად, ქალბატონელი? Აი, როგორც გითხარით, ჩვენ დაიწყეთ უკვე იდენტიფიკაცია და რეგისტრაცია ცხოველების, სადაც აგრეთვე პასპორტიზაცია. Დიახ, ანუ დაწყებული გვაქვს ამ მიმართ კულებით მუშაობა ქვეყანაში. Დიახ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა როგორც იცით, ბრუსელოზეც მუშაობთ, ეს ძალიან მტკივნეული თემა და ჩვენ უნდა ავიღოთ 70,000 სისხლის სინჯი, თითქმის ავიღეთ და აგრეთვე პარალელურად ჩვენ უკვე დავიწყეთ ვაქცინაცია ბრუსელოზის საწინააღმდეგოდ. Და ვაქცინაციასთან ერთად ჩვენ ვატარებთ უკვე პასპორტიზაციას ცხოველის. Тех, ну, вакцинациястан ერთად კეთება ეს, მაგრამ საკმაოდ დიდია ჩვენთან რეგიონში ისეთი ფერმების ოდენობა, სადაც სწორედ პირუტყვს აშენებენ, 1000-ზე მეტი ფერმა ისეთი, სადაც 15 სულზე ნაკლები ყავთ საქონელი, მაგრამ тех ადიგენში 160, ასპინძაში 600, ახალქალაქი 400, ახალციხე 119, ბორჯომი 78, ნინოწმინდა 124. ციფრი საკმაოდ მასშტაბურია. რამდენად ყავს საკმარისი ვეტერინარები იმისთვის, რომ რეალურად სრულფასოვნად შეძლონ მომსახურება ამ ფერმებში? Калбатон Илья да метанхმება, რომ ვეტერინარები ფიზიკურად ცოტა არიან, ცოტანი ვართ, იმიტომ რომ არ არის სწავლა ფიზიკურად, ვერ სწავლობენ, არაბარებენ თუ უბრალოდ არ სურთ ხალხს, მე არ ვიცი. არის მოთხოვნადი სპეციალობა.
ახალ ცხეში კოლეჯო პიზარში არის ვეტერინარული ფაკულტეტი, ასე რომ ვთქვათ, ანუ პირუტყვის დამუშავების სპეციალისტი გამოდის, რომელიც რა თქმა უნდა ორგანიზაციაში მაგალითად აი სურსათ შეუძლია იმუშაოს, მაგრამ ვეტერინართან ერთად, ანუ ვეტექიმთან ერთად, სადაც იციან პირუტყვის თქვა დამუშავება, ვაქცინაცია, მკურნალობა და ასე შემდეგ. მაგრამ ცირია ვეტერინარების რაოდენობა არის ძალიან. თქვენ რით იხსნით ამას? ვითომდეს ახლა როცა ძალიან ბევრი პასუხისმგებლობა გვაქვს აღებული, გვინდა რომ ჩვენი სტანდარტები დავუახლოვოთ ევროპულს და ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ცხოველის ჯანმრთელობა, იმ თვალსაზრისით რომ მომავალში შევძლოთ რომ აი ამ ცხოველისგან მიღებული პროდუქტი დიდ ბაზარზე გავიტანოთ. რით იხსნით იმას რომ აი დღესაც კი ამ დროისთვის ფაქტობრივად ძალიან ცოტაა ვეტერინარი ქვეყანაში? იყო პერიოდები, ანუ როცა არ იყო პრესტიჟული, ასე რომ ვთქვათ, ვეტერინარია, იმიტომ რომ ну იმდენად არ იყო მოთხოვნა ვეტერინარზე, ყველა მიცოდა თქვათ როგორ უნდა გაეკეთებინა ესა თუ ის წამალი. ну ეხლა უფრო და უფრო მოთხოვნადი ხდება, ანუ სტუდენტებიც არიან როგორც ვთქვი ჩააბარეს კოლეჯში, აგერ ვინც მუშაობს ეხლა სოციალურ აგენტოში ხელშეკრულებით, ანუ თვალსაზრისით შტატგარეში არიან, საკმაოდ კვალიფიციური ვეტექიმები არიან, საკმაოდ დიდ საქმეს აკეთებენ, მაგრამ არასაკმარისია ეს კადრები, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობაა სულადობისა, რასაც აკეთებს სურსათი მაგალითად. ეხლა სადაც სურსათში იმუშავებს, იქ ჩვეულებრივ ადამიანსაც, ანუ სურსათის გარეშეც კიდე მოემსახურება ხალხს, მაგრამ ფიზიკურად ყველა სოფელში არ არის ვეტერინარი. არის რამდენიმე სოფელზე, თქვათ, კი, არის რამდენიმე სოფელზე ერთი ვეტექიმი რა. შეიძლება ასე თქვა 6-4 სოფელზე ერთი ვეტექიმი რა. და ჩვენ მეორე სიუჟეტიც უნდა ვნახოთ, მაგრამ მანამდე მინდა გკითხოთ ქალბატონულია, ის რესურსი, რაც თქვენ გაგაჩნიათ, გნებავთ იგივე საკონსულტაციო სამსახური არის ხომ სახელმწიფოს მხრიდან და ეს კერძო სექტორსაც აქვს მსგავსი სერვისი განვითარებული, რამდენად იყენებენ რეალურად ფერმერები ამ სამსახურებს? აი ამ თუნდაც ამ სახელმწიფო რესურსს ვეტერინარების თვალსაზრისით გულისხმობ ბუნებრივია. იცით რა, აი ვეტერინარი რომელსაც აქვს კერძო პრაქტიკა, ხო, ანუ მუშაობს ამ დაავადებებზე, რომელიც ჩვენ არ ვაფინანსებთ, ხო, თვითონ ფერმერი უნდა დაელაპარაკოს კერძო ვეტერინარს, ხო, შეიძლება თვითონ ვეტერინარიც არ არის აქტიური იმდენად, ხო, შეიძლება თვითონ ფერმერიც არ არის აქტიური, არ ეკითხება ფერმერმა უნდა მიმართოს ვეტერინარს, ვეტერინარს ისე ინფორმაცია ვერ ექნება. კი, მაგრამ იცით რა, რაში ესაქმე ეხლა? მეც უთხარი, აი ხო არიან მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობა, ხო, სოფელში, ხო, ხოლმე მითქვამს რომ შეიძლება აი კრება რო გაქვთ, ხო, როცა მოვა თქვენთან ხალხი, ვინც სოფელში ცხოვრობს, შეიკითხეთ ან მოელაპარაკეთ, შეიძლება წილ მოსახლეობას უნდა ერთი კერძო ვეტერინარი, ხო, ამ დაავადებებზე ვამბობ, რომელიც სახელმწიფო არაფინანსებს და ამოარჩიეთ ვინმე ვეტერინარი, ვინც მოგემსახურება და თვითონ აგიხსნის რომელ დაავადებაზე თქვენ აუცილებლად უნდა დაამუშავოთ ეს ცხოველი. აიგერ თქვენ სიუჟეტში არის პიროპლაზმოზი, ხო, სირცხვილია რო ძროხა, ხო, მეწველი ძროხა დაეცეს ამ დაავადებით, იმიტომ უამრავი მედიკამენტები არსებობს და შეიძლება ჩვეულებრივად გაიყვანოთ ცხოველი ამ მდგომარეობაში. ანუ ჩვენ მივდივართ იმასთან, რომ რეალურად ცოდნის პრობლემა გვაქვს, ხო? კი ბატონო, ამაზე მეორე ნაწილში გავაგრძელოთ საუბარი. ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის ლუბა გიორგაძის მომზადებული სიუჟეტი ერთი ფერმის მაგალითზე, თუ როგორც ცდილობს ფერმერი, რომელსაც საკმაოდ დიდი ოდენობით პირუტყვი ჰყავს, იზრუნოს ცხოველის ჯანმრთელობაზე. სათითაოდ ყველა ბიკა ტარდება ყველა პირუტყვზე და იწერება სინჯარა. ვეტერინარი მერაბ ველიჯანაშვილი ბადრი ბალახაშვილის ფერმაში ანალიზებისათვის სისხლს იღებს, მან პირუტყვი დაავადებებზე უნდა გამოიკვლიოს. საინტერესებს თავისი პირუტყვის ჯანმრთელობა და შესაბამის კურნალობებს ვატარებთ. ჩატარებულია ყველა ისა, ყველა ვაქცინაცია. ახლა უწევს სისხლის გამოკვლევა ხანმეორებით. ფერმერისათვის პირუტყვის ჯანმრთელობა პირველ რიგში იმისთვისაა მნიშვნელოვანი, რომ უსაფრთხო პროდუქცია აწარმოოს. სურსათის უნებლობა რიგით პირველი მოთხოვნაა ნებისმიერი მზა პროდუქტის ბაზარზე გასატანად, მითუმეტეს თუ ეს ბაზარი ქვეყნის ფარგლებს გარეთაა. ძალიან დიდი მოთხოვნა არის ჩვენ პროდუქციაზე, ჩვენ ვაკეთებთ სურგულს. ასე რომ სურგული სტერილიზებული არის, ძირითადად თბილისიდან ჩამოდიან, ყიდულობენ მიაქვთ. სადაკეთებთ, სადაბარებთ რა? თუ საჭიროება მოითხოვს, ხან ახალ შემოდიან და რძემი აქვთ, ვინც შემოა არის
მასლაპრობები და თვითონ მოაქვს მოყავთ მანქანები და მიაქვს. სოფელო არხნის მკვიდრმა ბატრი ბალახაშვილმა საქონლის მოშენება 90-იანი წლებიდან დაიწყო. თავდაპირველად მის ფერმაში 10 სული პირუტყვი იყო, ახლა კი მათი რიცხვი 300 აღწევს. ფერმერის სამომავლო გეგმა საერთაშორისო ბაზარია, ამისთვის კი პირუტყვის ჯანმრთელობასთან ერთად მისი ყურადღება ახალ ტექნოლოგიებზე მახვილდება. მუშახელი ახლა მექანიზაციაზე რომ გადვიდეს, ახლა მუშახელი არ შეცდება, მაგრამ მუშახელს შეუცდება, ძალა არ დაადგება. სიმძიმე არ ექნება, დატვირთვა არ ექნება მექანიზაციით, უფრო ადვილად იმუშავებს, ბატონო. ხელფასი არ შეუცდება, უბრალოდ ჩრომა შეცდება და მუშახელი მეტი დაინტერესებული იქნება სამუშაოსთვის და მუშახელი დაინტერესებული იქნება, მეც დაინტერესებული ვიქნები თავისთავად, მეტი მყავდეს, კარგად მყავდეს და უფრო კარგად მიდის ყველაფერი, მუშისთვისაც, საქონლისთვისაც და მეწარმისთვისაც. დაინტერესება მესაქონლეობის მიმართულებით რომ დიდია, ამაზე რეგიონში არსებული ფერმერების რაოდენობაც მეტყველებს. სოფლის მეურნეობის რეგიონულმა სამმართველომ სამცხე-ჯავახეთში 1000-ზე მეტი ფერმერი აღრიცხა, რომელსაც მინიმუმ 15 სული საქონელი ჰყავს და შესაბამისად რძის პროდუქტების წარმოებითაა დაკავებული. როგორც მოვისმინეთ, ბალახაშვილი 21 დღეში ერთხელ ანალიზს იღებს პირუტყვისგან იმისთვის, რომ შეამოწმოს თუ არის მისი ცხოველი რაიმეზე დაავადებული. ეს რამდენად საკმარისია ბატონოშოთა, რომ აგვიხსნათ იმისთვის, რომ დაზღვეული იყოს ფერმერი, რომ მის საქონელს რეალურად არ სჭირს არაფერი? სისხლის აღება სავსებით საკმარისია, 21 დღეში თუ იღებს ის სისხლს ძალიან კარგია, ეს ან აკონტროლებს თავის პირუტყვის ჯანმრთელობას, ანუ პირველ რიგში ბრუცელიოზზე ისინჯება ის. შესაბამისად მე როგორც ვიცი ახლა მაგ ადამიანს კარგად ვიცნობ და შესაბამის ვაქცინაციას და პროფილაქტიკურ ღონისძიებებს ატარებს თავის დროზე, რა თქმა უნდა ყავს ვეტერინარი და შესაბამისად ანუ ის რომ 21 დღეში ერთხელ აიღოს თუნდაც რიგითმა გლეხმა ფერმერმა მისი პირუტყვისგან ანალიზი, აბსოლუტურად დაზღვეული იქნება ეს იმისგან, რომ თუ მის საქონელს რამე დაავადება აქვს, გამოჩნდება და შეძლებს რომ მას შემდგომ უკურნალოს. ჩვენ საუბრობდით ინფორმაციის ნაკლებობასთან დაკავშირებით, ქალბატონელია, რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ფერმერები იყვნენ უფრო მეტად ინფორმირებულები და მათ იცოდნენ რა უნდა გააკეთონ, როდის უნდა გააკეთონ და როგორ უნდა გააკეთონ? იცით რა შეესაბამება, ჩვენ ხო ყავს ხელშეკრულებით აყვანილი ვეტერინარები, რომელიც მუშაობენ სოფლებში ამ იმუნიზაციაზე ან სისხლის აღებაზე, აუცილებლი ფაფრთხილებენ ფერმერებს, ხო? ხშირ შემთხვევაში შეკითხვებიც აქვთ ფერმერებს, ხო, როგორ უნდა მოიქცეთ? ხო, და პასუხობენ ამ შემთხვევაში და რჩევასაც აძლევენ. რამდენად ცდილობენ დიდი ფერმები, თქვენ უფრო მეტად გაქვთ შეხება მათთან უშუალო სამსახურეობრივად, რამდენად ცდილობენ რომ დაიცვან ის მოთხოვნები, რასაც გვიყენებს მოდით ჯერ საქართველოს კანონმდებლობა, რომ აღარაფერი ვთქვათ იმ ასოცირების ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებებზე, რასაც ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მიყვეს ყველა ქვეყანაში? პირველ რიგში ასე ვეტყვი რომ ნენელა ფერმერები მიყვებიან, ითვალისწინებენ. Ну თუნდაც სადგომის პრობლემა იყო ადრე ძალიან ცუდი, აი თქვათ, ძალიან დაბალჭერიანი იყო, მისასვლელი არ ვარგო და ძალიან ტალახიანი იყო. ეხა უკვე შესაბამისად ხალხი აკეთებს კაი ფერმას, აშენებს, ან ამაღლებს იმის ჭერს, იატაკს უკეთებს. ანუ გარკვეულწილად უკვე ითვალისწინებენ იმ მოთხოვნებს, რაც როგორც ხალხს შეიძლება ეხა თანხობრივად არ გააჩნიათ ის თანხა, რომ უცბად გააკეთონ, თქვა კაი სადგომი, ეტაპობრივად აკეთებენ. ასე თუ ისე ითვალისწინებენ. ბევრია ჩვენ ორგანიზაციიდან იყო რომ სარწმუნებლების დაყენება იყო, შესაბამისად მატება იყო რძისა, მარტო წყლის დამატებით. შესაბამისად იყო საჰაეროს დაყენება, ანუ აირაცია ბოსელში და ასე შემდეგ. ბევრი თავარი სიცოცხლე მაინც სად არის ამ მიმართულებით, აი იმ მსგავსი ტიპის ფერმებში? თავარი სიცოცხლე ის არის პირველ რიგში, რომ ცოტა პირუტყვი როყავთ, მცირე, ანუ რამდენიმე, თქვათ 3-4 მეწველი პირუტყვი, ვისაც ყავს, ის ფიზიკურად არ აკეთებს თავის პირუტყვის სადგომს, თქვათ, ან ამ ნოვაციებს არ მიყვება, იმიტომ რომ არ აქვს შესაბამისი შემოსავალი იქიდან. არ უღირს უშად რომ თქვათ. აი ვისაც ყავს თქვათ 10-ზე მეტი, 15 და 20 მეწველი პირუტყვი, ხო? ის შესაბამისად აკეთებს კაი სადგომსაც,
სინათლესაც უკეთებს, ყველაფერს უკეთებს იმისთვის, რომ შესაბამისი პროდუქტი, კაი ჯანმრთელი პროდუქცია მიიღოს პირუტყვიდან. გარკვეულწილად ბატონიშვილთ ამისაუბრა, თუმცა უფრო კარგად და ნათლად რომ აგვხსნათ, ქალბატონელია, რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს ერთი ჩვეულებრივი ფერმერის, თუნდაც ისეთის, როგორც ბევრი ყავს ჩვენ, ისეთის, რომელსაც ყავს 15 სული საქონელი, რომ ანუ ეს ფერმა, ეს ცხოველი, რომ მისი პროდუქტი სურსათი იყოს უვნებელი. რა უნდა გააკეთოს ფერმერმა ამისთვის? აუცილებლად უნდა ჩაატაროს ყველა ვაქცინაცია. ჩვენ კი ვცრით რაღაც დაავადებებზე, წელ დაავადებებზე, მაინც აუცილებლად უნდა მიიწვიოს კერძო ვეტერინარი, რომელიც მისცემს რჩევას და დანარჩენ დაავადებებზე აუცილებლად აუცრით ცხოველს. აგრეთვე დაამუშავებს ექტოპარაზიტზე და ენდოპარაზიტებზე. აგრეთვე, რასაც აი შოთა ისაუბრა, აუცილებლად აი პირობები, შესანახი პირობები ცხოველის აუცილებლად უნდა გაუმჯობესდეს. დიახ, ანუ ეს არის პირველ რიგში პრევენცია ცხოველებთან მიმართებაში და შემდგომ ეს არის ის გარემო, რომელშიც არის პირუტყვი. დიახ, როგორც ვიცით, რძის გადამამუშავებელ საწარმოებს არ აქვთ უფლება მიიღონ რძე იმ შემთხვევაში, იმის დოკუმენტის გარეშე, თუ მას არ აქვს მოწმობა, რომ ცხოველი არის ჯანმრთელი. რამდენად იცავენ ამ პირობებს ჩვენთან რეგიონში და ვინ აკონტროლებს ამას ქალაქში? იცით, ჩვენ ვატარებთ ინსპექტირებას. ყველაზე საშიში სურსათი არის ცხოველური წარმოშობის სურსათი, რომელიც ანუ ჩვენ ინსპექტირებას ვატარებთ სასაკლაოებზე და აგრეთვე რძის გადამამუშავებელ ქარხნებში. აუცილებლად ინსპექტირება ითხოვს ცნობებს, რომ ეს ცხოველი არ უნდა იყოს დაავადებული ბრუცელოზი, ვისგან იბარებენ რძეს. ხშირ შემთხვევაში მოდიან ჩვენთან და ჩვენ ვაძლევთ ასეთ ცნობას, როგორც გითხარით, წელს ჩვენ ვიკულევთ ბრუცელოზე ვიღებს სისხლის სინჯებს და თვითონ, ანუ შეუძლია თვითონ ფერმერმა ჩააბაროს ლაბორატორიაში კერძო განცხადების საფუძველზე სისხლე, უშუალოდ ერთმა რიგითმა ჩვეულებრივი ფერმერმა, ჩვეულებრივად, მაგრამ ჩვენ ვიღებთ ამ სისხლს, როგორც გითხარით, 60,000 სისხლის სინჯი და მერე ჩვენ ავტომატურად მოგვდის პასუხები, ეს ცხოველი არის ჯანმრთელი თუ არის დაავადებული. თუ არის დაავადებული ბრუცელოზი, ჩვენ აუცილებლად ვაფრთხილებთ, რომ ეს ცხოველი უნდა დაიყას. თუ ცხოველი არ არის დაავადებული მაგალითად და თვითონ ფერმერს უნდა ცნობა, რომ ეს ცხოველი არ არის ბრუცელოზი დაავადებული, მოდიან ჩვენთან განცხადების საფუძველზე, ჩვენ უბრუნებთ პასუხებს, ეს არის ბრუცელოზნიკი თუ არა. გასაგებია. გარდა, როგორც ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში აღნიშნეთ, გარდა პრევენციისა და საქონლის სადგომისა, მნიშვნელობა აქვს კვების რაციონსაც. მოკლედ, დიდ ფერმებში, რომლებთანაც თქვენ ძირითადად გაქვთ შეხება, რამდენად მოგმართავენ ასეთი დიდი ფერმერები იმისთვის, რომ თქვენ შეადგინოთ მათი პირუტყვისთვის კვების რაციონი? ან ზოგადად, პირუტყვის საკვებში ძირითადად სად არის საფრთხე? ეს არის მინდორი თუ რაიმე სხვა? პირველ რიგში, როგორც მაშინ თქვი, ამბობს საკვებს დიდი მნიშვნელობა პროდუქციის წარმოებისთვის, საფრთხე არის მინდორშიც და ასევე აღებულ პროდუქტში, მინდრიდან თქვა გათებული თივა იქნება თუ ის სილოსის ენერგი, თუ სათანადოდ არ გაითიბა ის თქვა თივა, ხო, კაი პერიოდში, ანუ როცა საჭიროა მისი გათიბა, რა თქმა უნდა, პროდუქტიულობას კარგავს. ანუ არ არის მინერალები, არ არის პროტეინები ბალახში, ასევე სილოსის და სენაჟის შემთხვევაში ის თავის დროზე თუ არ არის აღებული და კარგად არ არის, თქვა, დამზადებული, შეიძლება გაფუჭდეს, ანუ იქ გაუჩდეს ობი და ასე შემდეგ, რა, არ დამჟავდეს ისე, როგორც საჭიროა. შესაბამისად, შეიძლება რძეში ქონდეს ცუდი გემო, სუნი და ასე შემდეგ. შეიძლება დაავადება არ გამოიწვიოს, მაგრამ რძე იყოს გაფრჩებული სუნისგან და თქვათ გემონებით. ასე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკვების რაციონი უნდა იყოს სწორედ შედგენილი. საკმაოდ ბევრია ჩვენთან ისეთი ფერმერები, ის ბევრი არიან ისეთი ფერმერები, ვინც მოგმართავენ, ანუ რაციონის დალაგებასთან დაკავშირებით, ასე რომ თქვათ, რომ პირუტყვს რა რაციონით აჭამონ, გააჩნია პირუტყვსაც, ანუ როგორც ჯიშებს, ასევე წონას.
Да, полукит хом да таки сват калбут нули да дава срулот. Каде цемем да мучони каде цеми строит зуреба. Кој целен аргадицит, макот рам да гомаре ба пирут кој се чам тало пистол са зрисит да ветеринарија шиар се були проблеми пти нека мабдинаре регионши. Раша ги злет кој таам дроистуис рокор шија пасепт кој чуен тен сам сходжава кој шиар се бул витаре бас. Дицит раша. Павари сиртуле сад гуакус. Дрейс მდგომარეობით, აი რასაც მაწუხებს, ხო? აი შემიძლია რომ ვთქვა, რომ ახალციხის მუნიციპალიტეტში არის სოფელი, რომელშიც ჩვენ უნდა ავიღოთ სისხლის სინჯი და სოფელი არა ათანახმა ამაზე. Ანუ გვეუბნებიან. არგუმენტით აპროტესტებენ ამას და არღებულობენ. Არგუმენტი არა აქვს, უბრალოდ არ გვინდა. არ გვინდა რომ თქვენ მოხვიდეთ ჩვენ სოფელში და აიღოთ სისხლი. რითი ხსნიან ამას ქალბატონელია? რომ პირიქით უნდა იყოს დაინტერესებული რომ სახელმწიფო ჩაერთოს, დაეხმაროს, გამოავლინოს და შემდგომ იზრუნოს ამის მოგვარებაზე. ამას ვერ აგიხსნით, იმიტომ რომ მე მინდა კიდე ჩავიდე ამ სოფელში და დაველაპარაკო მოსახლეობას. ეს ხო აუცილებელია რა, ჩვენ ვიღებთ ამ სისხლს, მე ვიკულებთ და პასუხსაც უბრუნებთ. მით უმეტეს ასეთი დაავადება, რომელიც საშიში ადამიანისთვის შეიძლება ადამიანს დაავადდეს, ხო? და ამ კონკრეტულ სოფელში, რომელსაც თქვენ ახლა საუბრობთ, მანამდე აგიღიათ სისხლის? კი, შაშან არა, მაგრამ მანამდე აგვიღია და იყო რამოდენიმე შემთხვევა. Და დაავადება. დიახ. რის გამოც ალბათ ფერმერულ მეურნეობებს გარკვეული ზიანიც მიადგა. დიახ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უარი უნდა განაცხადონ. ეს ხო აუცილებელია, საშიში დაავადება და აუცილებლად უნდა ავიღოთ ეს სისხლი და გამოიკვლიოთ. პირველ რიგში ფერმერები უნდა იყვნენ მაგ მხრივ ან მონდომებულები, რომ ააღებინონ სისხლი, თუნდაც კერძო ვეტერინარი იქნება თუ სურსაცნობლობის წარმომადგენელი იქნება, უნდა ააღებინონ აუცილებლად. ჯობია დაავადებული პირუტყვი დაიკლას შესაბამის სამსახურში, თქვათ ბოინში, და ჯამთელი პირუტყვი დარჩება, ხო? ის ვაქცინაცია იმას ჩაუტარდება და შემდგომში აღარ გავრცელდება ეს დაავადება. როგორც ის ფერმერები უნდა იყვნენ თვითონ მონდომებულები და რა თქმა უნდა, პირველ რიგში ფერმერისგან უნდა მოდიოდეს ეს ინიციატივა. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ლია ბექაური და ასევე საქართველოს ბიზნეს განვითარების ცენტრ კავკასიას ახალციხის ოფისის ვეტერინარი შოთა ყულჯანიშვილი. მადლობა, რომ უპასუხეთ ჩვენს შეკითხვებს. როგორც მოვისმინეთ, პირველი არის აუცილებელი ის, რომ ცხოველ დავითვათ პრევენციული ღონისძიებები, ასევე ცხოველის სადგომი უნდა შეესაბამებოდეს არსებულ სტანდარტებს და თუმცა ვიდრე ამაზე ვისაუბრებთ, მთავარ სირთულეს, რასაც აწყდებიან ვეტერინარები და შესაბამისი სამსახურები, მაინც არის ის, რომ ფერმერებს არ აქვთ შესაბამისი ცოდნა და როგორც ქალბატონმა ლიამ აღნიშნა, ხშირ შემთხვევაში ამის გამო ისინი წინააღმდეგობასაც კი უწევენ ვეტერინარებს, რომ მათი ცხოველი გამოიკვლიან. თუმცა ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებები ამ მიმართულებით კარგი გაგებით გვაიძულებს, რომ ქვეყანა უფრო წინ წავიდეს და ალბათ ცნობიერებაც ნელ-ნელა ამაღლდება ფერმერებში. მე მომავალ პარასკევამდე გემჯდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურეთ და ის, ვინც რადიო საშუალებით გვისმენს, დარჩით FM 97.5-ზე ნახვამდის.